მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros არხის სტუმრებო, taros მოყვარულებო. Ჩვენთვის და თქვენთვის გაიშლება, ასე იგი, ლენორმანის ორაკული. Და ვნახოთ, რასაც გეგმავთ თქვენ დღეს ხვალზეკ. Სამი დღის ინფორმაცია, სამი დღის პროგნოზი. Მოდით ვნახოთ. Ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Აი ამ დასათაურებით, სამი დღის პროგნოზი. Dres chvalzek. Nahot. Darchit videos bolom de miguret mismine, chilba tkveni qotis adamian vizedas rezonirdeba es informatsia. Ეს არის დიდი ლენორმანი და შეიძლება დამჭirdes პატარა ლენორმანის მოტანა, იმიტომ რომ ესენი არ მეტევა დიდია. Ესე იგი, როგორ ხედავთ ჩვენ დღეს ხვალზეკ? დღეს ხვალზეკ აქ ჩანს საღამო ხანს, საღამო ხანს, რაღაცა საუბრები გაქვთ კონკრეტულ პიროვნებასთან, კონკრეტულ პიროვნებასთან და შვიდიანის კვერთხები ჩანს. Კონკრეტულ პიროვნებასთან თქვენ რაღაც გაიტანთ თქვენსას, თქვენი სიტყვა გაიმარჯვებს კონკრეტულ პიროვნებასთან. Აბა ვნახოთ ამ პიროვნებას როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში. Პიროვნება. Აქ ამოვიდა კვერთხების მეფე. Ჯვრის მეფე, ჯვრის კაროლი. Ანუ ეხლა რაღაც ვერ არის ხასიათზე ეს ადამიანი, მაგრამ აუცილებლად გამოინათებს, იმიტომ რომ თქვენი სიტყვა გაჭრის, თქვენი დიპლომატიური მიდგომა გაჭრის ამ პიროვნებაზე. თქვენი ეს დიპლომატიური მიდგომა რომ არა, ეს ურთიერთობა თუ აი ეს კონტაქტი, აი ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ ცოტა არ იყოს გაფუჭებული იყო. Მაგრამ თქვენი აი ამ ჭკვიანური მიდგომით და დიპლომატიური მიდგომით გამოიდარებს, აი რაღაცნაირად თითქოს გამო აი გამოინათებს მოღრუბლული, აი ზღრუბლები გადაიყრება ციდან, გესმით? Აი ნეგატივი გაიფანტება. გაიფანტება ნეგატივი და ეს ჩვენი განაწყენებული პიროვნებაც ხო, რაღაცას უნდა ელოდოთ თქვენ. რაღაცა ამბავი, რომელიც არის დახურული, ჯერ კონვერტის სახით არის. Am ინფორმაციას გაიგებთ თქვენ ძალიან მალე და როგორი ინფორმაცია იქნება ვნახოთ. ინფორმაცია, რომელზედაც ოცნებობთ. Ნახეთ, რომელზედაც ოცნებობთ, შვიდიანის თასები, ეს არის ოცნება, მაგრამ თან პლუს ნახეთ დამატებით წარმატება, კარიერა, წინსვლა, სიხარული, ბედნიერება ჩანს აი აქ. Ვნახოთ შემდეგ. Ხო, ისეთი პერიოდია ახლა, ისეთ პერიოდს გადიხართ, როცა აი ეს ენერგეტიკული, ემოციური ბლოკები უნდა დაიშალოს და უნდა გაიწმინდოს თქვენი სივრცე. Რაც აქამდე გაფიქრებდათ, რაც განერვიულებდათ, ეს ყველაფერი უნდა გადავიდეს წარსულში. Და ეს თქვენზეა დამოკიდებული, ნახოთ. Შეგნებული მიდგომით, კი ბატონო, თქვენი სტაგნაციური სიტუაცია, სტაგნაციური მდგომარეობა, რაც ეხება შეიძლება პიროვნებას ეხებოდეს, იმიტომ რომ აქ თავში, აი აქ ზევით ამოვიდა ეს პიროვნება. ეს პიროვნება სტაგნაციური სიტუაცია ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Მინდა გითხრათ, რომ ძალიან ისეთი რთული ცოტა არ იყოს მერყევი ურთიერთობა გაქვთ. კონფლიქტები, მაგრამ ისეთი კონფლიქტი არ არის, რომ ეხლა დაშორდეთ. Ეს არის სიტუაცია, როცა ისიც თავისას ამტკიცებს, თქვენსას ამტკიცებთ და ბოლოს რომელიც უფრო შვიდი ხართ ხო, აი რაღაცნაირად აწონასწორებთ აი ამ სიტუაციას. Აბა შემდეგ ვნახოთ ამ სტაგნაციიდან გამოსვლა. Კი ბატონო, რაღაცა მთავრდება თქვენს ურთიერთობაში და იწყება ახალი ცხრიანის კვერთხები, ნახეთ ახლა. Ახალი იწყება, მაგრამ მინდა რომ გადაიხედოს ეს ურთიერთობა, ეს სიტუაცია, იმიტომ რომ მესამე პირი, რომელიც ძალიან ცუდად ერევა აი ამ სიტუაციაში, შეიძლება ინფორმაციულად, შეიძლება ეს მესამე პირი ადამიანის სახით არ იყოს, უბრალოდ
ეს პიროვნება ქმნიდეს აი ამ სიტუაციას, რომელ სიტუაციაშიც უბრალოდ თქვენი ურთიერთობა რაღაც ისეთი თბილი და ისეთი ბედნიერი ვერ არის, როგორც უნდა იყოს. Აი იმ რაღაცა სიტუაციაში. Ეხლა მე მაინტერესებს აი ამ პიროვნების განწყობა თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების განწყობა მინდა გითხრათ, რომ აი აქ მიყურებს აი ეს არგანიც და ამ პიროვნების განწყობა თქვენთან მიმართებაში არის აი ესეთი. ოქროს გასაღები უჭირავს ხელში, ანუ ცდილობს ყველანაირად, რომ დაალაგდეს ეს ურთიერთობა. Რომ ამ ურთიერთობიდან მიიღოს თავისთვის მისაღები ურთიერთობა, რომ ჩამოყალიბდეს, ასე ვთქვათ, აი გამოზარდოს, გამოგზარდოთ თავის შკუაზე, გესმით? ის გთავაზობთ თავის აზრებს, მიიღებთ, თუ არ მიიღებთ ეს პიროვნება, რომ იყოთ მის გვერდით, მაშინ არ მიიღებთ. Და მერე შესაბამისად ეს ადამიანიც გააკეთებს თავის დასკვნებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი ცდილობს, რომ თქვენგან მიიღოს მისთვის სასურველი ადამიანი. იმიტომ რომ ეს ურთიერთობა მისთვის მოიაზრება ცოტა არ იყოს როგორც სერიოზული ურთიერთობა. ცდილობს ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი, ცდილობს. მოდით ახლა ეს აი აქ ესე დავდოთ და ახლა შევეკითხოთ სხვა ტაროს. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას ნახოთ. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ამ ეტაპზე ჩანს ასეთნაირად გართობა გართობაში და ერთმანეთის დაკვირვებაში გადის დრო. ფიქრი, მამაკაცი ფიქრობს. Მამაკაცი ეფიქრება სერიოზულად ამ ურთიერთობაზე. Რომელიღაცა უფრო როგორც გართობას ისე აღიქვამს ამ ურთიერთობას, რომელიღაცა სერიოზულად არ უყურებთ ამ ურთიერთობას, ან თქვენ, ან ის. აბა ვნახოთ ერთი რამდენად არის აქ პერსპექტივა, რამის პერსპექტივა, ვისაც აინტერესებს, ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ სამ დღეზე, ხო? დღეს, ხვალ და ზეგ. Ვნახოთ, მოკლედ ძალიან ბევრს ვუთმობ აი ამ დროს პირად ურთიერთობას და ეხლა შევეკითხოთ დღეს. დღევანდელი დღე. პირადმა ურთიერთობამ გამიტაცა. დღევანდელი დღე როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში? ვნახოთ ერთი, რა უნდა გაითვალისწინოთ, რა იქნება, როგორ იქნება. გადასარევი ამბები იქნება დღევანდელ დღეს. ნახეთ, სერფინგზე. სერფინგივით შეცურავთ ზღვაში და რაღაცა წარმატებული არკანი ჩანს. სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები, ეს არის ცეცხლოვანი ნიშანი, ენერგია, მხნეობა, რწმენა. თქვენი მიზანი, რომელიც დიდი ხნის ოცნება იყო და ამას აუცილებლად მიაღწევთ. Და დღესაც ჩანს ამისი ტენდენციები, დღესაც გამოჩნდება, დღეს ხვალ ზეგ გამოჩნდება ამისი ტენდენცია და ამისი გზები, რომ თქვენ უფრო მიაღწევთ თქვენს მიზანს, აი რაღაც ეს გზები გამოჩნდება. Ну гакт თქვენის თვისება, რომ царსულში იყურებით რა, ძალიან ბევრს ფიქრობთ царსულზე. Им დროს როცა მომავალში ბევრი პერსპექტივები გაქვთ, რაღაცა კარიერული პერსპექტივა, რაღაც თითქოს ხელის გულზე გაქვთ მთელი ის გეგმები, რომელიც უნდა განახორციელოთ. Rato იყურებით царსულში, რომელსაც არაფერი არ მოუტანია, ან და შეიძლება მოგიტანათ царსულმა რაღაცა, მაგრამ დასრულდა ხო ეს царსული, დასრულდა. Ну гар იყურებით царსულისკენ, გამოდით ამ царსულისკენ, царსულიდან. Ехла მაინტერესებს ხვალინდელი დღე. ხვალინდელი დღე, რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? ნახოთ, რა უნდა გაითვალისწინოთ. რა უნდა გაითვალისწინოთ ხვალინდელ დღეს? ხვალინდელი დღე ჩანს აი ასეთი ფინანსური რაღაცა გარიგებების დღე ჩანს, თითქოს რაღაცა გზაც გამოჩნდება აი აქ ფინანსური შემოსავლების, რაღაცა ახალი წყარო, ძალიან ისეთი საფუძვლიანი, რომელსაც ექნება ღრმა ფესვები, შეიძლება ხვალ დაიწყოთ ეს საქმე და ძალიან კარგი დღეა, მინდა გითხრათ ხვალინდელი დღე, რაღაც საქმის დასაწყებად.
აქ ჩანხართ თქვენ მეორე არკანი ნახეთ, ხვალინდელ დღეზე ვსაუბრო, ბევრი პრობლემები, წრიწრილი პრობლემები თქვენგან იქნება დაძლეული, გადალახავთ ამ ყველაფერს და გაძლიერებული და აი ესეთი მშვიდობიანი გამოხვალთ. ამისთვის მადლობა უთხარით სამყაროს, რომ თქვენ გაძლევთ ძალას, ენერგიას და რწმენას. რაც შეეხება ურთიერთობას, რომელიც ხვალინდელი დღისთვის აი ესე ჩანს, თქვენი ურთიერთობა, რომელიც ეხლაც არის და შეიძლება ხვალ დაიწყოს, მოკლედ ეს ურთიერთობა დიდ ძალის ხმევას მოითხოვს, რომ დიდხანს გასტანოს. რამდენადაც იწყება ძალიან სპონტანურად და ასევე მალევე შეიძლება დაიშალოთ. ხო გესმით? ამიტომ თუ თქვენ გინდათ, რომ დიდხანს იყოს ეს ურთიერთობა, მაშინ უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. ეს ხვალინდელი ინფორმაცია. ზეგ. Zeg vnachut, aba zeg rogor khedas. Dghes khval zeg. Zeg sasauli, zalyan zalyan kargi informatsia movida. Ese igi dghes ara khval da zeg mesame dghes. Sasauli informatsia movida. Tkveni rutinuli mushaoba gamoigeb shedeks. Შეიძლება ეს იყოს დაწინაურების წინაპირობა, შეიძლება იყოს ხელფასის მომატების წინაპირობა. ნახეთ, როგორი ღვთისმადლი მოდის, ღვთისშეწევნა, დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება. თქვენთან ერთად ზეიმობენ სხვა ადამიანებიც. ნახეთ, გამოსავალი ჩანს. ადამიანი, რომელსაც უხარია, რომ რაღაც ახალი გზა გამოჩნდება. ბედნიერების გზა, მინდა გითხრათ, ბედნიერების სამი არკანი. და ეს კიდე თქვენ და თქვენი რუტინული მუშაობა, თქვენი მოქმედება, თქვენი აქტივობები, რომელიც შედეგს გამოიღებს აი ასეც და ასეც. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა საჯაროთ ტარო და განვიხილეთ სამი დღის ინფორმაცია. დღეს ყავდა ზეგ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577433. ვიმეორებ 599 577433. დაამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დაამირეკეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.